მადლობა. დილა მშვიდობისა, მე გავიკეთე ყავა და მინდა ვუპასუხო კომენტარს, რომელიც გამომიგზავნა გოგონამ და მკითხა ყავის აპარატზე. ესე იგი, აქ დამიყვარა ცოტა. მე მაქვს ასეთი ყავის აპარატი, აი ამ კომპანიის, არის ძალიან მარტივი, ასე ვთქვათ, აზადებს კაფსულიურ ყავას. აქ ვდებთ კაფსულას, კეტავთ და რა გრძელდება, აქ ვარდება, ასე ვთქვათ, ასეთი კაფსულა. სხვათა შორის აი ამ კაფსულებიდან ვიღებ ყავას და ვიმზადებ ტანის სკრაბებს. ძალიან კარგები გამოდის. აქ წყლის ჩასასხმელი რეზერვუარია. ზოგი რძეს ასავს აქ, მაგრამ მე არა. ვფიქრობ, რომ ამის გაწმენდაც ის მე იქნება ძალიან რთული და რაღაცნაირად არ მინდა იქ. ეგამბავი. აი ასე გამოიყურება. მშვენივრად ლამაზად, კომპაქტური, შეგვიძლია მე დამაქვს ხოლმე ზღვაზეც, აი ასე აიღებ და წაიღებ. აი ასე, არ ვიცი, არ მახსოვს რა ღირდა ვიყიდეთ 7 წლის წინ ეს. და სხვათა შორის ბევრ განვნახე ასეთი ყავის აპარატები. იქ სადაც ყავას ამზადებენ, აქ თვითონ და სავარაუდოდ ძალიან კარგია, იმიტომ რომ არც ეს არ მიღალა და ძალიან კარგად მუშაობს, დაუღლელად ასე ვთქვათ. ეს რა მაქვს აი ასეთი ყავა. აი. ამას ვყიდულობთ. დომინოში ვყიდულობთ აი ამ ყავას. მე ამაში ვყიდულობდი ადრე, მაგრამ ახლა ამაზე გადავედი, იმიტომ რომ ეს ყავა უფრო მომეწონა. ვიდრე მე ამას ყავა. ამათ კიდევ აქვს სხვადასხვა გემოები, სავარაუდოდ, მაგრამ მე ეს მომეწონა და ამას გადავეკიდე, ეს უკვე მე-3 კილა არის 20 ლიტრი დევსში და ძალიან კარგად მაფხიზლებს. აღარ სვავ ჩვეულებრივ ნალექიანს და აღარ სვავ ჩვეულებრივ აი ნესკაფეს თუ რაღაცა უნალექოს. ადრე სვავდი მაგას, მაგრამ